აუცილებელია დემოკრატიული პრინციპები იყოს დაცული. I saw the picture. მე მოვინახულე პატრიარქი. მან მითხრა, რომ იგი ცდილობს მოარიგოს ოპოზიცია და მთავრობა. დიახ, მაგრამ პატრიარქს უნდა კონდეს გამოკვეთილი პოზიცია. მაშინ, როცა შეიარაღებული კრიმინალისტები იბრძვიან კანონიერი მთავრობის წინააღმდეგ, არჩეული მთავრობის წინააღმდეგ, ეს არის პუტჩი. ეს არ არის ოპოზიცია, ეს არის ნამდვილი პუტჩი. პატრიარქი კი ამას არ ამბობს. ის ლაპარაკობს შერიგებაზე და რაღაც. მე მინდა თქვა, რომ ალბათ დიდი ხანი არ ყოფილა ასეთ გაჭირვებაში საქართველო. და დღეს შეუძლებელია ბატონი ედუარდ შევარდნაძის გადადგომა. მე მინდა თქვა, რომ ის ჯვარი, რომელიც ღმერთმა უბოძა მას, მან ბოლომდე უნდა ატაროს. თექვსმეტი წელია მე გახლავარ სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი. და ამ თექვსმეტი წლის მანძილზე მე ბევრი მწარე დღეებიც მინახავს. და გადადგომა, რომ ასეთი ადვილი იყოს, ალბათ პირველი მე გადავდგები.